ჩემ საქმიანობაში ყველაზე კარგი მომენტი არის ის, რომ ფაქტობრივად არაფრიდან, აი რაღაც ერთი წერტილიდან და მონასმიდან იწყებ და მე ხორცს ისიასხამ, რომ შეგიძლია აი ხელითაც კი შეეხო. ყველაზე თავისუფალი ვარ ალბათ ხატვისას. ყველაზე დიდი შთაგონება ან ინსპირაცია შეიძლება ძალიან ბევრი რამე გახდეს, ისეთ ჩვეულებრივი ყოფითი. მაგალითად მახსენდება უმანკოების მუზეუმი, რომ წავიკითხე ფამუქის, როგორც კიდე დავამთავრე და ვხატე ფუსუნის ყვითელი ფეხსაცმელები. აი ეს არის ისეთი მაგალითი გამახსენდა ახლა, როცა აი მართლა წიგნი გახდა შთაგონების წყარო. ჩემი ცხოვრება რომ რადიკალურად შეიცვალოს, ალბათ უცებ როგორ რაიმე პოზიტიურმა ცვლილებამ ალბათ, რაც აი უცებ რო არველითა რომ მოხდება, ისეთმა შეიძლება შეცვალოს. მაგალითად რო გავიგო, რომ ხომ მივდივარ ინდოეთში, აი შეიძლება გავგიჟდე. ჩემი აზრით ცხოვრება გამარტივდებოდა მარტო იმ შემთხვევაში, თუ ადამიანებს არ გვექნებოდა ფიქრის უნარი. წლების მერე ცოტა ამბიციურად ჟღერს, მაგრამ მგონია რომ გამიხსენებენ კარგად და იტყვა რომ რაღაც საინტერესო რაღაცებს აკეთებდა. მე ვარ მარი ცხვედიანი, ინტერიერის დიზაინერი. ცხოვრების ამ ეტაპზე უსაქმური ვარ და მომწონს ეს ფაქტი. ხო, უსაქმური. აა, მე ვეცდებ რომ ეს პროექტი, რომელსაც ქვია მე უსაქმური და რომელსაც მე დაკავებულიო, ეხლა დროზე დამთავრდეს და დაიწყოს ჩემში ახალი და მე საინტერესო ეტაპი. ჩემთვის მნიშვნელოვანი არის ჩემი კომფორტი, ჩემი კომფორტი და პოზიტივი. ყველა უნდა იყოს კარგად გაგიმებული. ეს აქტივა მიყვარს ყველაზე მეტად. გაგვიძება უფრო. შეიძლება ითქვას, დღეს რომ იგუძებ ხოლმე ძალიან კარგი იმით, რომ ხვდები, რომ გაგვიძე და ესე იგი ახალი დაიწყო რა, ახალი დღე და ახალი ნებას. კომფორტი ისევ სიტყვა, თქო. და კომფორტია ყველაფერი ახალია. ჩვენ დავაკეთებთ ახლა დინამიკებს, რითაც დაგჭირდება ორი წარი. ჩიკამ შესაძლებელი ქაღალდის მაგრამ ყველანაირი გამოვა. ერთი ტუალეტის ნარჩენი, პოლის ქაღალდის ნარჩენი უფრო სწორად. სამართლებელი, ბანკარი და შესაძლებელი ტელეფონი. დასაწყისისთვის ჩვენ შევეცდებით შემოხაზოთ წრეს. მე დავიწყოთ ამ ტიპის ამ წრების ამოჭრა. ძალიან კარგი. აი, გიგიეთ. მომშთოთ. ესეთ მარტ კუთხეს. თითქმის ზადავს. ანუ ერთი ესეთი, მეორე ესეთი ნახოთ. ჩავწერთ მუსიკა. თუ ბოლომდეა მაშინ, ნახე, ორი შედარება იქნება, გვესმის მუსიკა და უფრო კარგად გვესმის მუსიკა. მიხეილ თემურაძის ძენერგაძე, მიხონერგაძე, პროფესიით ბეისტონი.